ჩემოდი გულომ აყურებინო. დღეს მე თამაშობ Minecraft-ს. ეხა ჩვენ გავაკეთებთ შუშას, რომ გავაკეთოთ ფანჯრები ზემოთა ზარტულს. ჯერჯერობით ეს ხები ჩავდოთ, თორე ვიღეთ. So. ეხა ჩვენ აქ ჩავდებთ ცრებს. Да, ცოტა ხანი ავიღებთ ამებს. მაგრამ დავეროდები. აი. აი აქ, უნდა გავუკეთო ფანჯრები, რა. აკეთ უნდა გავუკეთო. ეხა მე შევჭამ საჭმელს. უშიშოს ხლები ამა. იდემშია. აა, ძლივს. გოპოპოპო. გავაკეთოთ. აა, მაგრა ყოფილა. ამოვიღოთ ფანჯრები და აი მას გავუკეთოთ. ესე უფრო ლამაზი გამოდის. ზემოთაც უნდა გავუკეთოთ. დავიწყოთ და ზემოთაც შუშებს გავუკეთებთ. ისე რაღაცა იქნება. შუშებს გავუკეთებთ. ზემოთ მეგონი 4-5 შუშები. იყოს ეს ჩარა უშვის. და ზომის ზომბია.
schnell die Rahmen machen. Sachsi. Ah, başa bak. Ne kadar gelmiş idi o böyle.